პარტიის გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის დამოკიდებულება თბილისის ბიუჯეტში ცვლილებების შეტანასთან. ვიცით ყველამ ძალიან კარგად, რომ სულ რამდენიმე დღის წინ საკრებულომ ყოველგვარი პრობლემების გარეშე დაამტკიცა ცვლილებები, რომელიც განხორციელდა ქალაქ თბილისის 2014 წლის ბიუჯეტში. უპრობლემოდ განახორციელეს ეს იმიტომ, რომ 46%-ით მხარდაჭერილი ოცნება დღეს საკრებულოში წარმოდგენილი არის 75%. ესი მახინჯი კანონმდებლობის, საარჩევნო კანონმდებლობის დამსახურება, რომელიც დაგვიტოვეს ნაციონალებმა და რომლის შეცვლაზეც არიზრუნა საუბედუროდ ოცნებამ და ამიტომ ეს არჩევნებიც ჩატარდა ამ კანონმდებლობით და შედეგად ჩვენი ქვეყნის უმრავლეს ქალაქსა და რაიონში მივიღეთ აი ესეთი სურათი. ეს სურათი ნამდვილად კლავს პოლიტიკურ ცხოვრებას და ამიტომ შედეგიც არის ესეთი, რომ ყოველგვარი ობიექტური დასაბუთების, არგუმენტების გარეშე შეუძლია დღეს ოცნებას გაიტანოს ყველა ის საკითხი, რომელსაც ჩათვლის საჭირო, რომ უნდა გაიტანოს. ასე მოხდა ამ ჯერადაც. ჩვენმა ფრაქციამ აღნიშნულ ცვლილებას მხარი არ დაუჭირა და მე ახლა გაგაცნობთ იმ მომენტებს, თუ რატომ მოხდა ასე. გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობა ნამდვილად ვერ დაეთანხმება იმას, რომ სკოლამდელი ასაკის აღსარზრდელთა დაწესებულებებისათვის, ამ დაწესებულებების განვითარებისათვის გამოყოფილი თანხები უნდა შემცირდეს და ეს ესე მოხდა ამ ცვლილებებით. 2 მილიონი შემცირდა თანხები ბაგა-ბაღების განვითარებისათვის. ნამდვილად ძალიან უსუსური იყო ის არგუმენტი, რაც მოვისმინეთ ჩვენ მერიისაგან. ისინი ამბობენ, რომ ეს თანხები გათვალისწინებული იყო ვაუჩერიზაციისათვის, რისი განხორციელებაც მათ მიზანშეწონილად არ მიაჩნიათ. კი ბატონო, შესაძლებელია ვაუჩერიზაცია არ არის მიზანშეწონილი, მაგრამ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი პრობლემები დატოვებული ნაციონალური მოძრაობის მიერ. კერძოდ, ათეულობით საბავშვო ბაღი ვიცით, რომ გასხვისებული იქნა, შეიქმნა დეფიციტი. დღეს არის ისეთი სიტუაცია, რომ ათასობით ბავშვი ვერ მიყავთ ბაგა-ბაღებში, მშობლებს. ძალიან ბევრი ბაგა-ბაღი არის ისეთი, რომელიც საჭიროებს შეკეთებას, განახლებას და აი ასეთი მდგომარეობა როდესაც არის, შესაძლებელი იყო, რომ ეს თანხები გადანაწილებულიყო და მოხმარებოდა სწორედ ამ საკითხის დარეგულირებას და არა დაუშვათ ჩვენთვის ნამდვილად ძალიან სასიქადულო სპორტული მოედნის შეკეთებას, რაზეც მე ცოტა უფრო მოგვიანებით მოგახსენებ. მეორე საკითხი, რომლის გამოც ჩვენ ვერ დაუჭირეთ მხარი აღნიშნულ ცვლილებას, გახლავთ ის, რომ ავარიული ბინათ მშენებლობისთვის გამოყოფილი თანხები ასევე შემცირდა. ვიცით, როგორი მდგომარეობა არის ამ კუთხით დღეს ჩვენს დედაქალაქში და როდესაც ოცნება ამბობს, რომ ისინი ზრუნავენ ჩვენს მოქალაქეებზე და განსაკუთრებით ეს ზრუნველობა ეხება სოციალურად დაუცველ ფენას და ნამდვილად მათ ჩადეს თანხები გააორმაგეს სოციალურად დაუცველი ოჯახებისათვის, რომლებიც იყოლიებენ მესამე, მეოთხე და მეხუთე ბავშვს, მაგრამ წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ჩდება ბავშვი, რისთვისაც ისინი ნამდვილად ერთჯერა დანაზღაურებას ღებულობენ, მაგრამ ცხოვრობენ ავარიულ სახლში და ეს ავარიული სახლი რომ ჩამოინგრეს ახლა, ნამდვილად არ შეიძლება ერთი მიმართულებით ეხმარებოდე და მეორე მიმართულებით იგნორირებას აკეთებდა. ამიტომ ჩვენ ამას ვერ დაუჭერდით მხარს. გარდა ამისა, განულდა თანხები, რომელიც გამოყოფილი იყო კოოპერატიული ბინათმშენებლობის დაზარალებული მოქალაქეებისათვის. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ წლების განმავლობაში ყოველი არჩევნების წინ ეს ადამიანები ისმენენ დაპირებას, რომ აუცილებლად გათვალისწინებული იქნება აი მათი პრობლემები, მაგრამ შემდგომ ვერანაირ დახმარებას ისინი ვერ ღებულობენ და სამწუხაროდ ასე მოხდა ეხლაც. ჩვენ ვერ დავეთანხმებით მოსაზრებას ოცნების, რომელთაც გაანულეს თანხა მეწარმეობის მხარ დაჭერისთვის გამოყოფილი. და ნამდვილად ვერ დავეთანხმებით უსუსურ მოსაზრებას, რომ არ იყო მეწარმეების მხრიდან აქტიურობა
და არც საბანკო სექტორი აფინანსებდა მათ მიერ წარმოდგენილ ბიზნეს პროექტებს. ზუსტად აი ესეთი მძიმე სიტუაცია რო არის, იმიტომ ჭირდება ჩვენს მეწარმეებს მხარდაჭერა და დახმარება, რომ გაჩდეს ახალი სამუშაო ადგილები, თორემ ყველაფერი ძალიან კარგად რო იყოს აწყობილი, მაშინ ასეთი მხარდაჭერის აუცილებლობა არც კი იქნებოდა. გარდა ამისა, ჩვენი ყურადღება მიიპყრო იმ ფაქტმა, რომ ყველა სახის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურისათვის, როგორც მიწაზე მოსიარულე, ისე მიწის ქვეშა ტრანსპორტისათვის, ყველანაირი სახსრები არის განულებული ერთადერთი, ეს გახლავთ, საბაგირო გზები, რომლისთვისაც დამატებით გამოყოფილი არის 3 მილიონი. ჩვენ ნამდვილად ავთვლით, რომ თბილისისათვის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი იმ პრობლემების მოსაგვარებლად, რომელიც სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის მხრივ ამ ქალაქს აქვს, არის ერთადერთი სწორედ საბაგირო გზა, რომელიც ყველა ამ პრობლემას გადაჭრის. ეხლა რაც შეეხება იმ მუხლებს, სადაც მოხდა თანხების დამატება, რამდენიმე ისეთი მუხლი არის, რომელზედაც მინდა თქვენი ყურადღება შევაჩერო. აი მაგალითად, მერიის ვებგვერდისათვის გამოყოფილი იყო ამ ბიუჯეტში 1 მილიონი ლარი და ეს ესევე დარჩა ამ ბიუჯეტში. სრულიად წარმოუდგენელია, აი რაში უნდა დასჭირდეს ვებგვერდის მომსახურებას 1 მილიონი ლარი. გარდა ამისა, როგორც მე დასაწყისში აღნიშნე, ეროვნული სტადიონის განვითარების ხელშეწყობის ღონისძიებებისათვის გამოყოფილი არის 4 მილიონი ლარი. და მერია ჩვენ ვერ გვეუბნება თუ რაში უნდა დაიხარჯოს ეს თანხები. არ არის ეს გაწერილი და ჩვენ რომ ვერ გვეუბნება და საკრებულო რომ ბრმად დაეთანხმა აი ამ თანხების გამოყოფას, ეს ერთი უბედურებაა, მაგრამ თვითონაც არ იციან რისთვის უნდა დაიხარჯოს ეს 4 მილიონი ლარი. მე მგონი მხოლოდ 500,000-ის გაწერა არის თუ რა მიმართულებით უნდა წავიდეს ეს თანხა. ამიტომ ნამდვილად არ მგონია, რომ სწორი იყო გადაწყვეტილება, როდესაც საკრებულომ ამას თანხმობა განუცხადა. ეხლა არ მინდა ჩვენმა მოსახლეობამ ისე გაიგოს, რომ დემოკრატიული მოძრაობა ეწინააღმდეგება ზოგადად სპორტის ხელშეწყობას, ეს ნამდვილად ასე არ არის. პირიქით ჩვენს წინასაარჩევნო პროგრამაში ამისთვის გარკვეული ისეთი მნიშვნელოვანი ადგილი ჰქონდა დათმობილი და მიგვაჩნია, რომ ნამდვილად უნდა იყოს ხელშეწყობილი სპორტი. განსაკუთრებით ბავშვთა და ახალგაზრდებისათვის ეს უნდა იყოს როგორც ფინანსურად, ისე გეოგრაფიულად ხელმისაწვდომი და მე ვფიქრობ, რომ სწორედ ამ მიმართულებით თანხების დახარჯა იქნება ნამდვილად მნიშვნელოვანი. და როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ადგილი უნდა კონდეს კამრების მოჭერას და მაქსიმალურ ეკონომიას, იმიტომ რომ არის ძალიან რთული მდგომარეობა, აი ასეთ პირობებში 4 მილიონის დაფიქსირება სტადიონის შესაკეთებლად, თან მაშინ როდესაც არ არის იქ აღნიშნული რა მიმართულებებით დაიხარჯება ეს თანხა, ნამდვილად არ მიგვაჩნია, რომ არის სწორი. გამოყოფილი არის 1,200,000 მთავრობის კანცელარიის მიმდებარე ტერიტორიის კეთილმოსაწყობად. და ესეც იმ პირობებში, როდესაც აი ზემოთ ჩამოთვლილი მუხლები განიცდიან სეკვეთს. ჩვენ ნამდვილად გვინდა, რომ კეთილმოწყობილი იყოს არა მხოლოდ კანცელარიის მიმდებარე ტერიტორია, არამედ ზოგადად მთელი ჩვენი ქალაქი იყოს ნამდვილად კეთილმოწყობილი. მაგრამ ამ პირობებში მილიონობით თანხის ამ მიმართულებით დამატება, ფიქრობთ, რომ ნამდვილად არ არის სწორი. და ბოლოს მე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო 24,500 ლარზე, რომლითაც გაიზარდა საკრებულოს ხარჯები. ეხლა იმ მილიონების ფონზე, რომელზედაც ჩვენ გვქონდა საუბარი, ნამდვილად 24,500 ლარი არ არის დიდი თანხა, მაგრამ ჩვენ ვერც ამას ვერ დაუჭერდით მხარს ერთი მიზეზის გამო. კერძოდ იმიტომ, რომ საკრებულოს აქვს იმისი შესაძლებლობა, რომ 10ჯერ, 20ჯერ და შესაძლებელია 30ჯერ 24,000 ლარი გამონთავისუფლდეს და ეს თანხები მიმართული იყოს ზუსტად ისეთი პროექტების დასაფინანსებლად, რომელიც ნამდვილად ხალხის კეთილდღეობაზე აისახება. ეხლა რა ზემოთ მე ამ საუბარი?
საკრებულომ მუშაობა დაიწყო 15 ივნისს და აი მუშაობის დაწყების პირველივე დღეებში გაჟღერდა წინადადება, რომ მიზანშეწონილი არის საკრებულოს ავტოპარკი გადავიდეს საერთო მომსახურებაზე, ანუ შეიქმნას ერთიანი ავტოპარკის სისტემა, რაც ძალიან მნიშვნელოვნად დაზოგავს იმ ხარჯებს, რომელიც იხარჯება წლების განმავლობაში ამ მიმართულებით. და ჩვენ საკრებულოს თავმჯდომარემ მოგცა პირობა, რომ აუცილებლად ამ საკითხს განიხილავდა, მაგრამ გავიდა ორ თვეზე მეტი და არანაირი წინ გადადგმული ნაბიჯი ამ მიმართულებით არ არის. 50 საკრებულოს წევრიდან 33 დღეს პირად სარგებლობაში ემსახურება მანქანა. ერთადერთი ადამიანი, ვინც პირად სარგებლობაში მანქანაზე ვარი განაცხადა, ეს გახლავთ ჩვენი ფრაქციის თავმჯდომარე ბატონი ზაზა ბეკუა. მე ძალიან კარგად მესმის ის, რომ რთულია საკუთარ კომფორტზე განაცხადო ადამიანმა ვარი, მაგრამ თუ შენ გინდა რომ იმგზავრო კომფორტულად და სახლიდან სამსახურში და სამსახურიდან სახლში აუცილებლად მოგემსახუროს სამსახურის მანქანა, მე მგონია ეს არ არის ნამდვილად მორალურად გამართლებული, იმიტომ რომ ამაში იხარჯება თქვენი, ჩემი, ჩვენი თანამოქალაქეების მიერ გადახდილი თანხა, რომელიც მე დარწმუნებული ვარ, რომ ნამდვილად ამისთვის არ არის გამოყოფილი. კანონი ნამდვილად აძლევს საკრებულოს იმის საშუალებას, რო იყოლიოს ესე პირად სარგებლობაში 33 კი არა, უფრო მეტი მანქანაც, მაგრამ კანონი არ უგრძალავს საკრებულოს, რომ ვარი თქვას და უფრო ნაკლები მანქანა ყავდეს. გარდა ამისა, კანონი მართალია არსებობს კანონი, მაგრამ ხო არსებობს კიდე რაღაცა მორალური პასუხისმგებლობა, რომელიც საკრებულოს წევრებს ნამდვილად ყოველთვის უნდა ახსოვდეს. აი ზუსტად ამიტომ ჩვენ ვერ დაუჭერდით მხარს ყველა იმ ცვლილებას, რომელიც ჩამოვითვალეთ. რომ აღარაფერი ითქვას იმ 42 მილიონზე, რომლის თაობაზეც ნაციონალური მოძრაობა ამბობს, რომ ამ თანხის შესახებ იყო სიტყვიერი შეთანხმება ფინანსთა სამინისტროსთან, რომ ეს არის თბილისის კუთვნილი თანხა და რაღაცა მიზეზის გამო ამ წლების განმავლობაში თბილისი ამ თანხას ვერ ღებულობდა და ფინანსთა სამინისტროსგან მიიღეს სიტყვიერი თანხმობა, რომ 2014 წლის მანძილზე ამ თანხას ისინი თბილის დაუბრუნებდნენ. და არის კიდევ მეორე მხარე ოცნება, ის წევრები საკრებულოსი, რომლებიც 2013 წინა წელსაც წინა მოწვევის საკრებულოში იყვნენ საკრებულოს წევრები, ისინი ამბობენ, რომ ასეთ შეთანხმებას ადგილი არ ჰქონდა. მაშინ ისმის კითხვა ხალხო, ადამიანები, ოცნების წევრები, რომლებიც მაშინაც იყვნენ საკრებულოს წევრები და ეხლაც არიან საკრებულოს წევრები. ჩვენ სულ ყველა ძალიან კარგად გვახსოვს, რომ რამდენჯერმე მოხდა ბიუჯეტის დაწუნება და დაბრუნება მერიაში და ბოლოს განაცხადეს, რომ მიიღეს ძალიან კარგი ბიუჯეტი. და ამ ფონზე ახლა ჩვენ ვგებულობთ, რომ 42 მილიონი დაეპარათ. ანუ არარსებული 42 მილიონი იყო დაფიქსირებული ბიუჯეტში და ახლა ეს აღარ არის დაფიქსირებული. აღარ უნდა იყოს დაფიქსირებული. აი ყოველივე ამის გამო ჩვენმა ფრაქციამ მიიღო გადაწყვეტილება და აღნიშნულ ცვლილებებს მხარი არ დაუჭირა. ეს იყო ის, რაც მე მინდოდა მეთქვა ბიუჯეტთან დაკავშირებით და თუ გაქვთ შეკითხვები, მე მზად ვარ, რომ გაგცეთ პასუხი. დიახ. დიახ. კი ბატონო. ძირითადი მიზეზი, რის გამოც გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობა არ უჭერს მხარს ბიუჯეტში ცვლილებებს, გახლავთ ის, რომ ეს არის სეკვესტრირებული ბიუჯეტი, ეს არის ბიუჯეტი, რომელიც არ ითვალისწინებს ხალხის მოთხოვნებს და ასეთ სიტუაციაში ჩვენ ნამდვილად არ შეგვეძლო, რომ მისთვის მიგვეცა მხარი, დაგვეჭირა მხარი. ეხლა როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ და სულ გვესმის, რომ მივდივართ და მივილტვით ევროკავშირისაკენ, ევროკავშირისაკენ რომ მივდივართ, ჩვენ ეს ცვლილებები, რასაც აი ვაკეთებთ სიტყვაზე, ანტიმონოპოლიური სამსახური, ხო, დაფუძნდა.
მარტო იმიტომ კი არ უნდა გაკეთდეს ხალხო ცვლილება, რომ ევროკავშირს მოვეწონოთ ჩვენ. არის ეს სამსახური, მაგრამ არის გრძნობა, რომ სამსახური არსებობს. უბრალოდ ძალიან მარტივ მაგალითს გეტყვით. 1 სექტემბერს ვიცით, რომ ძალაში შევიდა ამ ასოცირების ხელშეკრულების ეკონომიკური ნაწილი. ეს რას ნიშნავს? Რომ ევროპიდან შემოსულ პროდუქციაზე საბაჟო გადასახადი მოიხსნა და მოსალოდნელი იყო და ასე უნდა მომხდარიყო, რომ რაღაცა პროდუქცია, რომელიც შემოდის ევროკავშირიდან, უნდა გაიაფებულიყო. გაიაფდა რამე? სულ უმნიშვნელოდ მაინც. ეს იმიტომ, რომ არ მუშაობს ანტიმონოპოლიური კავშირი და დაწესებულება. და იცით რაში არის საქმე? ჩვენ ის ცვლილებები, რაც მიგვიყვანს დემოკრატიამდე, რაც სამართლიანობას დაამკვიდრებს, გვინდა არა ევროკავშირისთვის, არამედ ჩვენთვის გვინდა. უპირველეს ყოვლისა, ჩვენ უნდა მოგწონდეს ჩვენი ქვეყანა და ჩვენ უნდა შევქმნათ ისეთი ქვეყანა, რომ ის იყოს სამართლიანი და დემოკრატიული და ყველას მოგწონდეს აქ ცხოვრება ჩვენთვის და არა იმისთვის, რომ ჩვენს მეზობლებს მოეწონოთ იგი. პასუხისმგებლობა ამაზე ეკისრება იმ ხალხს, ვინც იყო წინა საკრებულოში. ესენი არიან ოცნება, რომლებიც საკრებულოს უმრავლესობას წარმოადგენდნენ, მაშინ და თვლიდნენ, რომ მიიღეს ძალიან კარგი ბიუჯეტი და დაუჭირეს მხარი, და რა თქმა უნდა ნაციონალური მოძრაობა, რომელიც იყო მერიაში. მაგრამ ეს ბიუჯეტი დაუშვათ არის ნამდვილად არასწორი და გინდა, რომ შეიტანო ცვლილებები. ეხლა მაინც უნდა შეიტანო ისეთი ცვლილება, რომელიც გამოადგება ნამდვილად თვითოულ ჩვენს მოქალაქეს. Morcha?